მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ოშო ძენ ტარო საჯარო გაშლა. თქვენ ხო გიყვართ ოშო ძენ ტარო? და გადავწყვიტე, რომ ოშო ძენ ტარო გაგიშალოთ ამ საღამოს. ასეთ თემაზე ბედნიერი შემთხვევა, რომელიც ძირეულად შეცვლის თქვენს ბედს. ყველაფერი მიდის უკეთესობისკენ. ნახოთ. ბედნიერი შემთხვევა, რომელიც გლობალურად ძირეულად შეცვლის თქვენს ბედს. და ნახოთ, როგორ შეცვლის თქვენს ბედს. ჯერ ვკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს ცხოვრებას, როგორ ხედავთ თქვენ, და მერე შევეკითხოთ, რა შემთხვევა იქნება ის, რა ბედნიერი შემთხვევა იქნება, რომელიც გლობალურად შეცვლის თქვენს ბედს. საინტერესოა, ხო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ნახოთ. თქვენს წინაშია ოშო ძენ ტარო. ვისაც არ გამოგიწერიათ ტარო სარხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები. ხოლო ვისაც გამოწერილი აქვს უკვე, დიდი მადლობა მათ. ეს ბედნიერი შემთხვევა, რომელიც გლობალურად ძირეულად შეცვლის თქვენს ბედს. ყველაფერი მიდის უკეთესობისკენ. ნახოთ. როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ? ჯერ ნახოთ, აბა როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? შევხედოთ, ნახოთ, შევხედოთ. თქვენ როგორ ხედავთ? თქვენ ხართ დარდში? ნახეთ. ნახეთ, როგორი არგანები ამოვიდა. თქვენი ბუნება, თქვენი ხასიათი, სურვილი გაქვთ რაღაცის და რაღაცნაირად ჩიხში ხართ თუ რაღაცნაირად იცით რა არის, აი თავისუფლებას მოკლებული ხართ თითქოს, რაღაცა გეღობებად, რაღაცა ბარიერებია. აი ნახეთ, როგორ დარდიანი გაქვთ, ცრემლები, გული თითქოს გაყინული გაქვთ, რაღაც აი არ ვიცი, გალღობა სჭირდება თქვენს გულს რა, აი პირდაპირი მნიშვნელობით, იმიტომ რომ ნახეთ, როგორი სიცივე მოდის, სიცივე. რაღაცამ გამოიწვია ეს სიცივე, ხო? რაღაცამ აშკარად გამოიწვია. აქაც ჩანს ძალიან თავშეკავებული ადამიანი, თავშეკავებული, ძალიან მორალური თავშეკავებული ადამიანი. სურვილი აქვს, მაგრამ იკავებს თავს. და იცით რა არის, დროულად უნდა მიხედოთ თქვენს ცხოვრებას, დროულად, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად გადის დრო, ძალიან. ძალიან სწრაფად გადის წლები, მიფრინავს. მოიხედავთ, არაფერი არ დაგხვდებათ უკან და ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით ყოველ წუთს, ყოველ დღეს გაუფრთხილდით. ყოველი დღის ბოლოს თქვენ თავს კითხეთ, რა გააკეთეთ იმ დღეს თქვენთვის, აი რაღაცა სიკეთე, რა მოუტანეთ თქვენ თავს სიკეთე. ასე რომ ასე გაატარეთ მთელი, იცით რა არის, ადამიანები სამყაროში მოვდივართ რისთვის? რა მისია გვაქვს? მისია. ზოგსრა, ზოგსრა, მაგრამ საერთოდ ძირითადად მისია არის გამრავლება, ხო? კაცობრიობის გამრავლება. პირველ რიგში იფიქრეთ ოჯახის შექმნაზე. პირველ რიგში. ოჯახი, შვილები, შვილიშვილები, შვილთაშვილები, აი ამაზე იფიქრეთ პირველ რიგში. ნახეთ რა ჩანს სამყაროს თანადგომა თქვენთვის. ზოგსაც შვილები და შვილიშვილები ვახსენეთა. სამყაროს თანადგომა, რომელიც ხელს გიწყობთ, ბედნიერება. აი ვარსკვლავები არის ზოგადად ბედნიერების ნიშანი ტაროში. ბედნიერება, რომელიც თქვენს ხელთ არის და ეს არ უნდა გაუშვათ თქვენი ხელიდან. მოქმედება, მოქმედებაზე გადადით. რაღაცა უნდა შეცვალოთ თქვენ ცხოვრებაში, აშკარად. იმიტომ რომ ნახეთ, ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, ათიანი ამოვიდა. ახალი ციკლის დაწყება. ცვლილებების პერიოდი.
გაითვალისწინეთ და ეს ცვლილებები უნდა იყოს სათქვენო ბედნიერების მომტანი. ჩვენ ხო ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, სცენარისტებიც და ოპერატორებიც. თქვენზეა დამოკიდებული თქვენი მომდევნო ნაბიჯი როგორი იქნება, თქვენი მომდევნო დღე როგორი იქნება, მომდევნო წელი როგორი იქნება. ვნახოთ თქვენი მოლოდინი მომავლისგან. ნახოთ აბა თქვენი მოლოდინი რას ელოდებით აბა მომავლისგან. თქვენი დათრგუნულობა ჩანს. აქაც ჩანს კიდევ 10-იანი, ნახეთ, 10. ციფრი 10. ესეც ადასტურებს, რომ ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. უნდა გამონთავისუფლდეს თქვენგან აი ეს რაღაცა დათრგუნულობა, აი ეს რაღაცა ძალიან უარყოფითი ენერგიები, რომელიც არის თქვენში მოთავსებული, განთავსებული და არ გასვენებთ. აი ეს რაღაცა ძალიან დიდი ნეგატიური ფიქრები, ენერგია, ფიქრი არის ენერგია. გიცმით? ფიქრი არის ენერგია, ის აზრები, ის ნეგატიური აზრები, რომელიც გიძრიარებთ თავში. ეს უნდა გამოანთავისუფლოთ, აუცილებლად, თორემ ან დაავადდებით, ან რაღაცა მოხდება. ნახეთ, ისეთი გვალვაა. ესეთი უარყოფითი ენერგიები არის ცხელი. უარყოფითი ენერგიები და დადებითი ენერგიები არის უფრო გრილი. აი ნახეთ როგორი უარყოფითი ენერგიებით ხარ ცავს. ეს ყველაფერი არის გამოსათავისუფლებელი. და წუხართ კიდევაც სხვადასხვა, აი ჩაძირული ხართ, შეიძლება თქვას, აი შებოჭილი ხართ აი ამ ფიქრებით, აი ამ ნეგატიური აზრებით. შებოჭილობა გაქვთ. რას ელოდებით მომავლისგან? მომავლისგან. გულისიღრმეში, რა თქმა უნდა, ეხლა იცით რა არის, როცა ცოცხლობთ, როცა ვარსებობთ, ახალ დღეს ველოდებით, აი ხვალ ამას გავაკეთებ, ზეგ ამას გავაკეთებ, მასე ამას ეს იმას ნიშნავს, რომ ცოცხლობთ, გინდათ სიცოცხლე, გიყვართ სიცოცხლე, ხო, რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა პრობლემა გქონდეთ. და რა თქმა უნდა, თქვენ შემთხვევაშიც გაქვთ რაღაცის ბედნიერების იმედი, და აი ნახეთ, ბედნიერების იმედი გაქვთ. ეხლა ჩვენ გვაინდ აქაც 10-იანი. უკვე მესამე 10-იანი ამოვიდა. მესამე 10-იანი თქვენ ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი ეტაპი, რაღაცა სიახლების, ბედნიერების. დასა ინტერესოა. აბა ვნახოთ ამ ბედნიერებას როგორ ხედავს. როგორ ხედავს ამ სილაღეს? პაჟის ცეცხლის პაჟი ამოვიდა, ამას შეხედეთ. თქვენი ბედნიერება ამოვიდა. ძალიან მალე, უახლოეს პერიოდში, რასაც თქვენ ელოდებით, აი ის აგიხდებათ. მე არ ვიცი თქვენ ვიზუალიზაციას იყენებთ თუ რას აკეთებთ, ყოველ შემთხვევაში რასაც ფიქრობთ, ხო, მომავალში ის აგიხდებათ. სილაღე, ნუ სილაღე ეს მოდის იმ ბედნიერებიდან, რასაც გიმზადებთ, აი ეს ბედის ხაზი. ბედნიერებისგან გამოწეული სილაღეს, იმ სიხარული ბედნიერება. ცასწდება თქვენი ბედნიერება. და თანაც ნახეთ, დაემთხვა იაკ სამყაროს კარტს. აი ჩვენ სამყარო ვართ. და 10-იანი. ახალი ეტაპი, რომელიც მოგიტანთ თქვენ აი ამ დიდ სიხარულს. დიდ სიხარულს. ზათი ყავით ამ დიდი სიხარულისთვის. მაგრამ თან გაწონასწორდით, გაწონასწორებულად მიიღეთ ეს სიხარული, ხო იცით? მე ყოველთვის გაფრთხილებთ ხოლმე, ნებისმიერი წარმატება, ნებისმიერი სიხარული, რომელსაც გიგზავნით სამყარო, გაწონასწორდით, ძალიან ძალიან თავში არაგივართეთ და ძალიან წნევა მარაგიციოთ, ხო? ზალატა ეს ერეძინა, აი როიტყვიან ხოლმე, რაღაც ოქროს შუალედი დაიჭირეთ, ოქროს შუალედი დაიკავეთ. აბა ვნახოთ, ესე იგი, აქ რაზე ვსაუბრობ, ბედნიერი შემთხვევა, რომელიც ძირეულად შეცვლის თქვენს ბედს. კარგით, აბა ესე იგი, ეს არის უკვე რაღაც ცოტა განსხვავებული შეკითხვა და ესე შევეკითხოთ, ბედნიერი შემთხვევა,
რა უნდა იყოს ის ბედნიერი შემთხვევა, რომელიც ძირეულად შეცვლის თქვენს ბედს? ნახოთ. ბედნიერი შემთხვევა, რომელიც ძირეულად შეცვლის თქვენს ბედს. და თქვენც ეს გინდათ. ისედაც შეიცვლება. ბედნიერი შემთხვევა. აქ ჩანს ქალბატონი. სამიანი კიდევ. სამიანი. თქვენ ხართ ქალბატონი თუ თქვენ ხართ მამაკაცი და უბრალოდ ქალბატონზე ფიქრობთ. იმიტომ რომ ამოვიდა აი აქ ესეთი ქალბატონი, რომლისგანაც მოდის ფლუიდები, ასე ვთქვათ, სიყვარულის. სამიანი, მასთან დაახლოების სურვილი გაქვთ და ეს გამოიღებს შედეგს. ორი არის შეხვედრა. სამიანი უკვე არის შედეგის გამოღება, ნიშნები. შედეგი, ნიშნები, მინიშნებები, უფრო სწორად სამყაროდან მინიშნებები, რომელიც იმედს შეგისახავთ, რომ აი ეს ურთიერთობა შედგება. ნახეთ, როგორი ლამაზი არგანია ქალბატონი ჩანს. და ამ ქალბატონთან ერთად რაღაცა ისეთი ღვთიური უნივერსალური ენერგიები მოდის. ნახოთ, აბა ეს შემთხვევა რას მოიტანს თქვენთვის, თქვენ შემთხვევაში. თქვენ შემთხვევაში გიტრიალებთ აზრები, არიცით როგორ მოიქცეთ ამ ქალბატონის მიმართ, როგორც ვხედავ, მამაკაცისთვის იშლება ეს ეს საკითხი, რაზედაც გადავედი, ხო? აი ბედნიერი შემთხვევა, რომელიც ძირეულად შეცვლის თქვენს ბედს. აი აქ უცბად შეიცვალა და თითქოს მამაკაცის პოზიციაც ამოიწია წინაპლანზე. თუნდაც იყოს ქალბატონი, თვითონ მიხვდებით, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მოკლედ, აი აქ ჩანს ქალბატონი, რომლის გონება, აზრები, ძალიან ისეთი, როგორ გითხრათ, აი არასუფთა, ნეგატიური, დამღლელი, ქაოსური, მოდით ასე ვთქვათ, ქაოსური და ემოციებთან არის დაკავშირებული. თქვენ სავარაუდოდ დაკავშირებული ხართ, უფრო სწორად ფლობთ მედიტაციის ტექნიკას, ან ლოცვებს კითხულობთ. ყოველ შემთხვევაში, რა მნიშვნელობა აქვს, რაღაცა საშუალებით თქვენ ამყარებთ კავშირს სამყაროსთან, ხო? აი აქ ჩანს ადამიანი, რომელიც მედიტირებს. რაც არის დაკავშირებული აი ემოციებთან. ესე იგი, რას მოგიტანთ ეს ბედნიერი შემთხვევა? ეს ბედნიერი შემთხვევა აშკარად რაღაცაშია საქმე, სამყაროს თანადგომით და სულის ზეიმი. აი ნახეთ, სამყაროს ციფრი, ცხრიანი, ღვთის მადლი გადმოდის თქვენზე, თქვენ სურვილზე, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. მოდით ნახოთ, აბა მოკლედ, რა გაქვთ ჩაფიქრებული თქვენ. რაც გაქვთ ჩაფიქრებული, აი როიტყვან, წვანე გაქვთ ანთებული, წვანე, რომ დაბრკოლება არ გექნებათ, შეგიძლიათ თამამად გადადგათ ნავიჯები. მიენდეთ თქვენს აი ინტუიციას. მე მგონი ხედავთ, რომ აქ ჩანს ადამიანი, როგორ მიფრინავს ლაღად და მის წინ არის რაღაცა ცისფერი ცა, ხო? ცისფერი ცა. ეს ადამიანი მიფრინავს და ძალიან მშვიდობიანად მიფრინავს, როგორც ხედავთ, უღრუბლო ცაა. აი ასეთი გზა გელოდებათ თქვენ წინაღობების გარეშე. ეს არის ნდობა. თქვენ შეგიძლიათ ენდოთ იმ ნაბიჯს, რომელსაც გადადგათ. ეს ნაბიჯი თქვენ მიგიყვანთ ჩანაფიქრამდე, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. უბრალოდ იყავით საკუთარ თავში უნდა იყოთ დარწმუნებული, გესმით? სამყარო თქვენს მხარეს არის. მოდით აბა სადამდე, აი სადაც მიხვალთ, აბა რა დაგხვდებათ იქ? ანუ ჩანაფიქრის ასრულებას გულისხმობ მე.
აქაც ჩანს, ესე იგი, სამყარო გაძლევთ ენერგიას. ენერგიას, იმიტომ რომ თქვენი ენერგეტიკა საჭიროებს შევსებას. ნახეთ, აქ ჩანს სიუხვე, ეს არის ცისარტყელას მეფე. არაჩვეულებრივი არკანი, არაჩვეულებრივი სიყვარულში, მატერიალურად, აი ყველანაირად გიმართლებთ, ინდა იანის ენერგიები, სიყვარულშიც გიმართლებთ, ურთიერთობაშიც გიმართლებთ. თქვენ თითქოს იმსახურებთ აი ამას, თით რაღაც ისეთი პერიოდი გიდგათ, რომ როცა ადამიანი იმსახურებს აი ამ რაღაცა ბედნიერებას, ამ კმაყოფილებას. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანი, შეინახოთ, იმიტომ რომ ეს თქვენია. თქვენია ეს, თქვენ გეკუთვნით. ბედნიერი შემთხვევა, რომელიც ძირეულად შეცვლის თქვენს ბედს. ყველაფერი მიდის უკეთესობისკენ, მართლაც. მართლაც, რომ ყველაფერი მიდის უკეთესობისკენ. აი აქ შემიძლია ამოვიღო აი ეს სამი არკანი. ნახეთ. აი ეს სამი არკანი თქვენთვის, მომავლისთვის. ბედნიერი შემთხვევა, რომელიც ძირეულად შეცვლის თქვენს ბედს. აი ეს ბედნიერი შემთხვევა არის ეს, შეხვედრა საყვარელ ადამიანთან, საპირისპირო სქესის ადამიანთან, სიყვარული, სამყაროს თანადგომა. თქვენ შეგიძლიათ ამ ურთიერთობაში, ამ პიროვნებასთან მიმართებაში თავისუფლად იმოქმედოთ, საკუთარ თავში უნდა იყოთ დარწმუნებული. იმიტომ რომ დაბრკოლება თქვენ აქ არაფერი არ გეღობებათ აბსოლუტურად, მოწმენდილიაცა და აი ეს ბოლოს, ეს არის თქვენი კმაყოფილება. გაწონასწორებული ადამიანი, მიუხედავად აი ყველაფერი აქვს, გესმით, ყველაფერი აქვს ამ ადამიანს, სიყვარულიც, მატერიალური კეთილდღეობაც და ის არის გაწონასწორებული. მიუხედავად მატერიალური კეთილდღეობის, ეს ადამიანი არ არის გამპარტავნებული, არ არის სულით აი გაუმაძღარი, პირიქით მადლიერებას აღავლენს სამყაროს მიმართ და ეს ჩანს კიდევაც, როგორი მადლი გადმოდის მასზე. მადლი, მადლიერება, მადლიერების გამოხატულება, ეს არის აუცილებელი. რა წარმატებასაც მიიღებთ სამყაროდან, ყველაფრისთვის მადლიერება უნდა გამოხატოთ. ქუჩაში 10 თეთრიანიც რო იპოვოთ, 5 თეთრიანიც რო მიპოვოთ, ხო, ქუჩაში დაგდებული, ამისთვისაც მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს. თქვენ არ იცით ამ მონეტას, რა ეს მონეტა რა არხს გაჭრის თქვენთან მიმართებაში, გესმით? ეს მონეტა უნდა ჩაიდოთ საფულეში და დააგვირდით რამდენიმე დღეში. შეიძლება ისეთი საქმე გაიჩარხოს, ისეთი საქმე, რომ აი გაუცებული დარჩებით. რაღაც აი როგორც ნაკადული, შემოსავლის წყარო გაგიჩნდებათ. და ეს იქნება ზუსტად აი პატარა მონეტის დამსახურება, რომელიც სამყაროდან მინიშნებასავით კი არა, მინიშნება იყო. დიახ, მინიშნება იყო. თქვენ აიღებთ ამ მონეტას და შეინახავთ საფულეში. აი ესეთი იყო ოშო ზენტაროს ინფორმაცია ასეთ თემაზე. ბედნიერი შემთხვევა, რომელიც ძირეულად შეცვლის თქვენს ბედს. ბედნიერი შემთხვევა, რომელიც ძირეულად შეცვლის თქვენს ბედს. ყველაფერი მიდის უკეთესობისკენ. დიახ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მიყურებდით, რომ მისმენდით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, რომელიც ძალიან ძალიან აუცილებელია. ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის და მადლიერება ზოგადად აუცილებელია ყველასთვის, რომ ადამიანებმა იცოდნენ მადლიერების გამოხატულება. ბავშვებსაც უნდა ასწავლოთ, შვილიშვილებს, შვილთაშვილებს ასწავლეთ მადლობის თქმა. ესეთი მადლიანი ენა გვაქვს ჩვენ ქართველებს, რომ აი თვითონ ეს სიტყვა, მადლიერება, მადლიდან მოდის.
მადლი ღვთის მადლი და თქვენ რომ წარმოთქვამთ მადლიერებას, მადლობა, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ თქვენ ამოწმებთ აი ამ ღვთის მადლს და მადლობას ეუბნებით ღმერთს, სამყაროს. ღმერთო, შენ რომ მომეცი, მე მადლობას გეუბნები, იმიტომ რომ მე ვხედავ ამ ყველაფერს და მადლობა ამ ყველაფრისთვის. მართლაც მადლობა ღმერთს იმ ყველაფრისთვის. თუნდაც აი ახლა თქვენ რომ თქვენთან ერთად რო ვარ, ამისთვისაც მადლობა ღმერთს. თქვენ რომ მისმენთ მე და რომ იყურებთ, ამისთვისაც მადლობა ღმერთს და ყველაფრისთვის მადლობა. ჩემო კარგებო, ღმერთს ვთხოვ, რომ აი ეს ინფორმაცია ისე ასრულებულიყოს თქვენთან მიმართებაში, როგორც ამოვიდა. იმიტომ რომ ძალიან კარგი ინფორმაცია იყო. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ვიდეოს ქვემოთაც წერია: 599577343. ვიმეორებ: 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში. ეს ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ვისაუბროთ. ეს არ არის მარტო ტაროს გაშლა, ეს არის ფსიქოლოგიური საუბარი. თქვენ იგრძნობთ შვებას, გაერკვევით სიტუაციაში, დამშვიდდებით. ხომ გესმით? დამშვიდდებით. აი, ძალიან ბევრი მეუბნება, რომ მომეხსნათ ერთი, დამშვიდი, დავწყნარდი. ეს არის ზუსტად. ეს არის ტაროსთან ერთად ფსიქოლოგიური სეანსიც გამოდის. ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი საუბარი დასასრულს მიუახლოვდა. მინდა დაგემშვიდობოთ დროებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული, დაოჯახება, გამრავლება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.